Drop it. სადამ რანკო გამოვიდა დღეს გადავიღებთ ჩვენ ვიდეოს, ჩვენ როგორ გადავიღოთ თამაშზე ვიდეო ბანდიკამით. ყველას აქვს ეს პრობლემა, როგორც ხვდებით, იცით, ამას აწვიმიან და აქ უგებთ ღილაკს და არ უჩვენებთ. ეს მე გასწავლით როგორ ჩავთოთ. შევდივართ რომელიმე თამაშს შევალთ და აი აქ ამოვირჩევთ რითი რა ღილაკით დაიწყება და რითი დაპაუზდება. ეს დამთავრებასთან დაწყება. და თამაშად ჩავთავთ, აქ დაწერილ ღილაკს დავაწვევით და დაიწყება თამაშის გადაღება. ხოლო ამით კი დაპაუზდება. სულ ეს იყო ჩემი ვიდეო. გთხოვთ დაალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. და კომენტარებში დაწერეთ თუ რაზე გინდათ გადავიღოთ ვიდეო. ნებისმიერი მე არ თქვენთვის გამოვიტერ და გთხოვთ მე ბევრი სუბსქრაიბერი და გააკეთეთ, იმიტომ რომ ეს ნებისმიერი იუთუბერისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ნახვამდის.